როდის უნდა გავცეთ ფიტრა? ფიტრასთან დაკავშირებით ყველაზე კარგი არის ბაირამის წინა დღეს, ან ბაირამს 2-3 დღე რომ დააკლდეთ, რომ იმ ღარიბმაც ბაირამის დღეებში გაიხაროს და ის სიხარული გამოხატოს და ყველასთვის თანაბარი იყოს ეს, რომ მან შეძლოს ოჯახში ლუკმა-პურის მიტანა, საბაირამოდ რამე ახალი და განსხვავებული სყიდვა, რომ ყველასთვის თანაბარი სიხარულის დღედ იქცეს ბაირამები და არა ისე, რომ ვიღაცას ებაირამებოდეს და ვიღაცას სახლში ლუკმა-პური არ ქონდეს. თუ ლუკმა-პური არ ექნება, იმისთვის ბაირამიც არ იქნება. ამიტომ ზოგადად რამადანის თვეში ყოველთვის შეიძლება, მაგრამ რეკომენდირებული და არის უკეთესი არის ბაირამის წინა დღეს, ან ბაირამს 2-3 დღე რომ დააკლდეთ. ბოლო დასასრული როდის არის ფიტრის გაცემის დრო? ბაირამის ლოცვით ფიტრის გაცემა მთავრდება. ამიტომ ყურადღებით უნდა ვიყოთ და არ დავაგვიანოთ.